ალბომი, მითხარით, ისე როგორ მოხდა, რომ სამნი დარჩით ისევ? იცით რა მწვრთნელობი ალექსამ მიგვატოვა? ხო, ფეხბურთელებს შეუერთდა. ალბათ თავის მემეგობრებმა დააძალეს. ანუ ვერ მოვასწარი მასთან ყოფნა, მაგრამ ალბათ ასე ჯობია. გოგოებო, რას გააკეთებთ? მალე არის შეჯიბრი და ყველაზე ძლიერები ხართ, მაგრამ მთლიანი არ ხართ. მწვრთნელოები, ისე ვავარჩევთ ვიღაცას, ვიპოვით ვინმეს. ნეტავ ასეთი ადვილი იყოს. უბრალოდ ბევრი მოღალატე არსებობს. გოგოებო, იცით რა მაინტერესებს? ბაყაყები ასე კარგად რატო არიან? სულ ერთად არიან და თქვენთვის ყოველთვის ყველაფერი ცუდადაა. ტრენეროები შეიძლება რომ მეკითხროთ. ეს გოგოების ბრალი არ არის, უბრალოდ ჯგუფში ყოველთვის არსებობს ერთი ადამიანი, რომელიც ყველას ღალატობს. უბრალოდ ის ერთი არ გვიპოვნია ჯერ. მწვრთნელოები, ყველაფერი უკეთესობისკენ მიწავა. ხო, დარწმუნებული ვარ მეოთხეს ვიპოვით და სულ ჩვენთან იქნება. დარწმუნებული ხარ? მე არ ვარ დარწმუნებული. თქვენს გუნდს ყოველთვის პრობლემა აქვს. დაიწყეთ. G A M A R J V E B A გამარჯვება! ბანი მაგარია. ბანი საუკეთესოა. G A M A R J V E B A გამარჯვება! ბანი მაგარია. თქვენი კაკაო? ჩვენ დონატები დაგვემატა ახალი გემოებით, ხო არ გინდათ? კარინა, გინდა რა? არა. და რა გინდა? მე ეს მინდა. ორ ცხოვილა გინდა? არა, მე ეს მინდა. ვერ ხვდები რა გინდა? ეს! კარინა, შეგიძლია წესიერად მიმართო, ეს რა არის? კარინა, აი ეს გოჭუნა მინდა საწრობებთან რომ დევს. რა? ძალიან გთხოვთ მოგვეცით. კარინა, ეს საჩუქარი იყო აი ისისგან, არ იყიდება, უბრალოდ დეკორაციაა. კალამი სად არის? ტყუილია, ყველაფერი იყიდება. ტომას მიყიდე? კარინა, არ იყიდება. კარინა, არ გესმის? აი ისმა მაჩუქა, არ ვყიდი. კარგი, ვიც არა უშავს, გავყიდოთ. ოღონდ 1000 იყირს. გითხარი რომ ყველაფერი იყიდებოდა ტომას. არა, მაგაში 1000-ს არ გადავიხდი. ტომას, დაუბრუნდებით ჩვენ. აი ის, რას ამბობ? არ გავყიდი, არც 1000-ად, არც 10,000-ად. ვიც არ გესმის, ამას თუ 1000-ად გავყიდი, მერე შემიძლია ეგეთი 10 ცალი გიყიდო. ხო, კარგი, მაგრამ ეს განსაკუთრებულია. არ არის განსაკუთრებული, ჩვეულებრივი სათამაშოა. გამარჯობა, ჩემო დღიურო. რა? პირადი დღიური? რა საყვარელია, რაიანს პირადი დღიური აქვს. ხო, როგორც გოგოებს. მოკლედ დღეს მე გოგოებო, რა მოხდა? ბიჭსაც შეიძლება თავისი დღიური გქონდეს. ხო, არა, არაფერი, უბრალოდ უცნაურია. პირველად შევხვდი ადამიანს, რომელსაც პირადი დღიური აქვს. ვა, როგორი სასაცილოა. თქვენ მხოლოდ ერთად გდაჯდომა და სიცილე შეგიძლიათ. დღიურო, დღეს ძალიან კარგ ხასიათზე ვარ. თქვენი ლატე ლუზერებო, მადლობა, პიცა. მადლობა პიცა და გადახდა არ დაგავიწყდეთ. ჩვენ არასდროს გვავიწყდება. გუშინ ლატე დალიე და არ გადაგიხდია. ბიჭებო, მართლა გადაიხადეთ, სირცხვილია, რომ არ იხდით შეკვეთისთვის. პატრიკ, შენ გააქვს რამე? არ ვიცი, ვნახავ. გოჭები მაგრები არიან, გოჭები საუკეთესოები არიან. წარმატება გველოდება. არ მესმის, გოჭები მოვიდნენ და ყველა ადგილი დაკავებული რატომ არის? ლუზერებო, გაიწიეთ. ეს რა არის? ალექსამ ბანის გუნდი მიატოვა. ხო, ბანი ისევ სამია. აუ, რა მაგარია. ლუზერებო, დაყრუვდით? მოვიდნენ გოჭები. ნენსი, ლუზერებო, გაიწიეთ. რომ არ გავიწიოთ, რა მოხდება? ხო იცი, ყველას დაიწყებენ. არ გამოვიდა. გოგოებო, დაწყარდით, რა მოხდა? კუთხეში ხო არის ადგილი? კუთხეში არ დავჯდები, მე შუაში ჯდომა მომწონს. ლუზერებო, ახლავე თუ არ გაიწევით, სადაც ძილს ხედხართ, არაფერი არ დარჩება. რა სჭირს ამას? გადაწყვიტეთ, რომ მთავარი ხარ თუ რა? ხო, ლუზერები არ მომწონს, მაგრამ ახლა მაგათ მხარეს ვარ. ჩემო დღიურო, ახლა კაფეში ვზივარ და მგონი მალე ჩხუბი დაიწყება. იმიტომ რომ ლუზერები ფეხბურთელებს ადგილს არ უთმობენ. აბა, ლუზერებო. ვაიმე. გოგოებო, მორჩა დავიღალე. აი ეს პიცა კარბონარა მომიტანეთ. დიმა, შენ გამო არ გამოვიდა. ლორენ, სად დავჯდები არ მადარდებს. მომის მინეთა, გოჭებო, გითხარით თქვენი საიდუმლო, როგორ გამოიტყუეთ ალექსა ბანისგან? მომის მინე გომბეშო ბაყაყები არ გასცემენ თავიანთ საიდუმლოებს. კაკაო გვინდა. გოგოებო, ეს გაიგეთ? უბრალოდ შოკში ვარ, მწვრთნელიები გვიყვიროდა, ჩვენ რატომ გვიყვიროდა? ხო, ისე გვიყვიროდა, თითქოს ჩვენი ბრალი იყო. ალექსას უყვიროს. გოგოებო, ალექსა ჯგუფისთვის თქვენ აირჩიეთ, ამიტომ პასუხისმგებლების თქვენ ხართ. განსაკუთრებით შენ დიანა, როგორც ჯგუფის კაპიტანი. მასკოტ! შეხედეთ ფორმას რა გაუგითა. არა, სულ გაგიჟდა. როგორი უპატივცემულობაა ჩვენთვის. ამ ალექსამ გარეცხა მაინც თავისი ფორმა სანამ წავიდა. ხო, გოგოებო, ასეთი უღებლოები რატომ ვართ? ყოველთვის რაღაც ასეთი რატომ ხდება? გოგოებო, გინდათ გავარკვიოთ? არა. ხო, არც მე. მაშინ ახალი ჩირლიდერი უნდა ვიპოვოთ. არაფერი მესმის რა ხდება. ან ალექსას რა დაემართა? ვერ წარმოიდგენთ როგორ მიყვარდა. კარგი, გოგოებო, არ მოიწყინოთ. ჩვენ ძლიერები ვართ, ამას გავუმკლავდებით. ყველაზე მაგრები ვართ, საუკეთესოები ვართ. ბანი, მოიგებს. მასკოტ? თანახმოვარ. ბანი საუკეთესოა! გოგოებო, მოდით ვიჩქაროთ, არ გადავდოთ და არჩევა დღესვე დავიწყოთ. არა მასკოტ, არჩევას ახლავე დავიწყებთ. ახლა ხმოვან მესიჯს გავაგზავნი სკოლის ჩატში. გამარჯობათ, ბანის სკოლა. დღეს გვექნება არჩევა მეოთხე ჩერლიდერის ბანის გუნდისთვის. ვინ მოვა და ვინ გვაჩვენებს თავის შესაძლებლობებს? არ გინდათ რომ ჩვენი ნაწილი გახდეთ. კარგია, გააგზავნე. გავაგზავნე. თუ ამ სკოლაში არ ვიპოვეთ მეოთხეს, მთელ ქალაქს დავძებნით და თუ ქალაქში ვერ ვიპოვით, სხვა ქვეყნებში გადავალთ. გოგოებო, კარგია, რომ კარგ ხასიათზე ხართ. რა თქმა უნდა, მასკოტ, ბანის საუკეთესო სჭირდება მხოლოდ. დიანა, მხოლოდ ნახევარმა სკოლამ მოიწონა შენი მესიჯი. კარგი, გავიმზადოთ. მასწავლებელო მაიკ, მე-12 კლასისგან ძლივს შევაგროვეთ ესენიც კი და წავიკითხეთ უკვე, ხო საინტერესო არაფერი უწერიათ. გოგოებო, მადლობა შემოწმების რომ მართლა არ მქონდა. ნახე, მესიჯი დიანასგან სკოლის ჩატში გამოაგზავნა, მოდი. გამარჯობა, ბანის სკოლა. დღეს გვექნება არჩევა მეოთხე ჩერლიდერის ბანის გუნდისთვის. ჩუმად? რა ხდება? ვინ მოვა და ვინ გვაჩვენებს თავის შესაძლებლობებს? ვის უნდა ჩვენი ნაწილი გახდეს? რა, ბანის გუნდი? ბაჭიებმა კიდე რამე დააშოვეს. დიახ, მასწავლებელ მაიკ, პრობლემებია, იმიტომ რომ ჩვენ იქ არ ვართ. ლეილა, ეს ხომ შანსია, გავიქცეთ. გოგოებო, სად მიდიხართ? მე-11 კლასის როულების აკრეფაც მინდოდა. აი, ბანი კიდევ რაღაცას აკეთებს. არა, უშავს არ მადარდებს, ჩემი ყოფნა არ არის მნიშვნელოვანი. საწყალი გოგოები ალბათ როგორც ცუდად გრძნობენ თავს. მთავარია ჩვენ ვართ კარგად, ჩვენ სამი. ხო. მეგობრებო, ჩემპიონატისთვის მზად ხართ? ჩვენ ყოველთვის მზად ვართ. ამ ჩემპიონატზე აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ, რომ ყველაზე მაგრები ვართ. ხო, აუცილებლად ყველას ვაჩვენებთ. ვა, ბაჭიებმა რაღაც მოიწერეს. ახლა რო ეწეროს კალათბურთელებო გასახსნელში მოდით. შეიძლება. გამარჯობა, ბანის სკოლა. დღეს გვექნება არჩევა მეოთხე ჩერლიდერის ბანის გუნდისთვის. ვინ მოვა და ვინ გვაჩვენებს თავის შესაძლებლობებს? ვის უნდა ჩვენი ნაწილი გახდეს? არ მესმის გოგოებს ისევ პრობლემები აქვთ და ჩვენ არაფერი ვიცით. ისე ბაჭიებს მართლა ყოველთვის პრობლემები როგორ აქვთ? მოიცა ახლა ვინ მიატოვა? გონი ის გველი იყო ალექსა. ეგ არასდროს არ მომწონდა. მან და მაინც ალექსა რატო? იქნებ ნასია იყო. ეგეც არ არის, მან და მაინც კარგი. მეგობრებო, აქ აღარ უნდა ვიყოთ, უნდა წავიდეთ და მხარი დაუჭიროთ. ალბათ ახლა მათთვის ეს რთული დროა. ხო, დიანასთვის რთული იქნება, კაპიტანია. ხო და ისევ რატო ვზივართ? წავიდეთ და გოგოებს მხარი დაუჭიროთ. თან გავიგებთ რომელმა მიატოვა, ნასიამ თუ ალექსამ. რომეო, შენ მაგაზე არ ინერვიულო. ალექსამ თუ მიატოვა, ნასიასთან იქნები. და ნასიამ თუ მიატოვა, ალექსასთან იქნები. კარგი, მოიცადეთ, გოგოებო, ყველაფერს გვეტყვია. გამარჯობა, ბანის სკოლა. დღეს გვექნება არჩევა მეოთხე ჩერლიდერის ბანის გუნდისთვის. ვინ მოვა და ვინ გვაჩვენებს თავის შესაძლებლობებს? ვის უნდა რომ ჩვენი ნაწილი გახდეს? ვაიმე! აი, აუცილებლად მივალ და ბანის გუნდის წევრი გავხდები. ზალინა, ჯობია დაივიწყო. არა, კოსტია, მათი ნაწილი ვიქნები. ზომბებო, გამარჯობა. მეორე სართულზე არ ავდიხართ, ხო? კარგია, სწორად იქცევით. კალათბურთელებო, თავი დაგვარებთ. დაო, მე შენი მჯერა და მხარეს გიჭერ. არა, თქვენ არ გისმით. ზალინა უბრალოდ ბაჭიებს არ უხდება. იქ ყველაფერი ძალიან საყვარელია. ხო, კოსტა, გეთანხმები. ზალინა, შენ საყვარელი საერთოდ არ ხარ. კარგი, ზაგად გაჩუმდი. მეგობრებო, როგორ ვერ ხვდებით, რომ ზალინა თუ ბაჭია ჩილიდერი გახდება, მერე სკოლაში ყველა ისე მოგვექცევა, როგორც ადამიანებს. და შენ თვითონ კაცი არ ხარ, გოგომ უნდა გააკეთოს შენი საქმე. კოსტია, ადვილია ეგეთი გავხდე. აბა, ზალინაში ეჭვი გეპარებათ? ხო, ზალინა ძალიან საყვარელია, როგორ არ? მომისმინე საგად, მე ხო გითხარი, რომ ზალინაზე არაფერი აღარ გითქვა. კარგი, უბრალოდ სიმართლეს ვიძახი. მომისმინე საგად, ჯობია უბრალოდ გაჩუმდე და აღარ გააპრესო. ბიჭებო, ზალინას დიდი ხანი უნდოდა რომ შეცვლილიყო და ამისთვის უკვე მზად ვარ. ამიტომ დააკვირდით ჩემს ტრანსფორმაციას. ზალინა, ამას რატომ იმალავდი? იქნებ მე არ მინდა რომ ჩემი შეყვარებული საყვარელი გახდეს. კოსტია, საპირფარეშოსკენ გამოსაცვლელად. ზალინა, რა დაგემართა? ზალინას ამდენი ვარდისფერი რაღაც საიდან აქვს? იმიტომ რომ უნდა რომ საყვარელი გახდეს. ზალინა და საყვარელი ერთად სასაცილოა. სასაცილო არ არის, მაგარი იქნება. ხო, მაგარი იქნება. ხო, ჩახტავ. მეგობრებო, ამაზე მართლა დაფიქრდით. ზალინა თუ ბაჭია ჩილიდერი გახდება, წარმოიდგინეთ რა მაგარი იქნება. გოგოებო, არჩევაზე ნამდვილად უნდა შევხედოთ სკილებს. ხო, მართალია, ვინ ხდება ყველაზე კარგად? რას გულისხმობ? ფეხბურთელები რომ მოვიდნენ, უნდა ავიყვანოთ? ნასია, ფეხბურთელები არიან. ჩვენ ჩირლიდერები გვჭირდება. აუ, რთულია გოგოებო. კარგად უნდა ავირჩიოთ. ჩვენ სკოლაში არავინ არ არის ღირსი. ხო, მაგრამ აუცილებლად უნდა ავირჩიოთ, შემდეგ კვირას შეჯიბრია. თუ ვერ ვიპოვით, ჩვენ სამი გავიდეთ. გოგოებო, მეოთხე აუცილებლად უნდა ვიპოვოთ, აუცილებლად. გოგოებო, ჩვენ ყველაფერი გავიგეთ. ანუ ალექსამ მიგატოვათ? ხო, ის არ აღმოჩნდა, ვინაც თავი მოჰქონდა. კიდევ ერთი სულელი გოგო. ხო, გოგოებო, ყოველთვის რაღაც გემართებათ. მისმინე რომეო ჩვენს გუნდში იმიტომ მოვიდა, რომ პოპულარული გამხდარიყო. ამის იქით არაფერი იყო, არანაირი მეგობრობა, ჩერლიდერობა, გუნდი. საყვარელო, მე ყოველთვის შენთან ვარ. ტიმურ, ეს არ არის საჭირო. აი, ტიმურ, ხო გაიგონა, დიანას ჩახუტება საჭირო არ არის. დღეს არჩევა იქნება, ალექსას შემცვლელს მოვძებნით და ეს ფეხბურთელი ჩვენთვის აღარ იარსებებს. ხო, გოგოებო, ჩვენ ყოველთვის მხარს დაგიჭერთ. ნასია, ისე დღეს საღამოს რას აკეთებ? ბიჭებო, დაკავებულები ვართ, არაფერი გამოგივათ. გამარჯობა კალათბურთელებო. დიანა, გავიგე რომ რაღაც პრობლემა გაქვთ. აა, მასწავლებელო მაიკ, თქვენც გაიგეთ ახალი ამბები? რა თქმა უნდა ვიცი, მთელი სკოლა ამაზე ლაპარაკობს. აქეთ-იქით დარბიან, უნდათ რომ თქვენ ჯგუფში გაწევრიანდნენ. მასწავლებელო მაიკ, ირბინონ და ქაოსი შექმნან. ჩვენ უნდა წავიდეთ. ხო, ამ გაკვეთილს ვერ დავესწრებით, არჩევა გვაქვს. კარგი, აბა თქვენ იცით წარმატებები. მადლობა. ტიმურ, შენ გაკვეთილზე დარჩები. უცებ ყავასწავლებ. ხო, მეც გავყვები. ჯანდაბა გოგოებო, ჩერლიდერებმა რომ ამირჩიონ, ძალიან მაგარი იქნება პომპომები თვივლი. ჯული, შენ არ აგირჩევენ, იმიტომ რომ ზედმეტად მაღალი ხარ. და ჯიჯი, შენ ზედმეტად პატარა ხარ. მაინც გოგოებო, დარწმუნებული ვარ, მოძრაობის მიხედვით აირჩევენ და მე ყველაზე კარგად ვმოძრაობ. ბანი მაგარია, ბანი საუკეთესოა, წარმატებას მიაღწევს. გოგოებო, არჩევაზე მიდიხართ? მალე იმედები გაგიცრულდებათ. არც ერთი თქვენგანი არ აირჩევა. აუ, შენ რომ მოგისმინოთ, პირანია, იმედები გაგვიცრულდება უკვე. იქ წერია, რომ ყველას შეუძლია მისვლა და საკუთარი შესაძლებლობების ჩვენება, გაიგე? ჯიჯი, წარმატებებს გისურვებ, მაგრამ შენ არ აგიყვანენ როგორც ჩერლიდერი. და შენ წითელთმიანო, მუხლებს მუხრი, როცა ქვევით ჩადიხარ, ასე ჩერლიდერი ვერ გახდები. შენი აზრი იმ ადამიანის აზრია, რომელიც გამოაგდეს, არ მჭირდება. G A M A R J V E B A. იანა, რაღაც უნდა გითხრა. ლეილა, მეც რაღაც უნდა გითხრა. გესმის, რომ გუნდში თუ ამიყვანენ, ჩვენი მეგობრობა სავარაუდოდ დამთავრდება? ხო, ლეილა, მაგრამ ისიც ხომ გესმის, რომ უფრო მე ამიყვანენ გუნდში. მაპატიებ? რა, ლეილა? ეს რთულია, მეგობარო. კარგი, რთული იყოს. კოსტია, აბა როგორია? მოულოდნელია და რისკიანი, მაგრამ გიხდება. ხო, დარწმუნებული ვარ, ბანი როგორც კი დამინახავს, ეგრევე გუნდში მიმიღებენ. ხო, იმედი მაქვს. კოსტია, ბოლო დეტალები. სალინა, სუნამოებს რატო უღურებ? კოსტია, მინდა რომ ბანის ჩერლიდერები გავაკვირვო. გოგოებო, სად ხართ ამდენ ხანს? მწვრთნელოები, მოვედით. კარგი, შეგვიძლია დავიწყოთ არჩევა. ხო, დროა. იმედი მაქვს გაგვიმართლებს. გოგოებო, გთხოვთ, კიდევ ერთი შეცდომა არ დავუშვათ. ამჯერად მეც აქ ვარ, ამიტომ ყველაფერი სერიოზულად ჩატარდება. აუ, ჯანდაბა, როდის დაიწყება? ხომ გახსოვთ, პირველი მე შევდივარ. დაიწყება, როცა მისი უდიდებულესობა დაგვიძახებს. ტრენერიებიც იქ არის. ჯანდაბა, არ იყვიროთ, იქნებ უკვე არჩევენ, ვინ უნდა იყოს გამარჯვებული. ხო, სპორტში ასე ხდება. იცი რა, ლეილა, შენ გეტყობა, რომ მართლა ვირთხა ხარ. ა, მართლა, იანა? ხო, მე პატარა ვირთხა ვარ, მაგრამ შენ ნამდვილი ვირთხა ხარ. ვა, ნახეთ კასტინგზე რამდენი მოსულა. ნეტავ ვინ გახდება ბაჭია ჩერლიდერი. მე გეტყვით, რომ აქ არაფრის გამოსიხართ. მხოლოდ ერთი ადამიანი გაიმარჯვებს. ხო, ერთადერთი საუკეთესო. ვინ არის ბოლო? მეგობრებო, გაიცანით ახალი ჩერლიდერი. ეს რა არის? ჯული, არ ინერვიულო, შენ საუკეთესო ხარ. ის მაინც ზომბია. ხო, გიცანი, ზომბი ხარ. მეგობრებო, სალინა ჩერლიდერების ჯგუფის ზებრას კაპიტანი იყო. ამიტომ აქ ყოფნას აზრი აღარ აქვს, შეგიძლიათ წახვიდეთ. აი, მე ხო გეუბნებოდით, რომ აქ ტყუილად იყავით. არ მესმის, თქვენ აქ რატომ საუბრობთ? ზომბებო, დაწყარდით. ჯიჯი, აუცილებლად შენ გაიმარჯვებ. ყველა დაგვპატიჟეს კასტინგზე. ვერავინ ვერ ჩააბარებს ჩემ გარდა. კარინა. ჩემი ჯერია, მე დამიძახეს, წარმატება მისურვე. კარინა, წარმატებები. აბა კარინა ტომასის შეყვარებული, ძალიან ნელა საუბრობს. ვნახოთ როგორ ახტება. კარინა, აბა მაჩვენე რისი გაკეთება შეგიძლია. იქნებ შპაგატი ან რაიმე მსგავსი. ეგ გუნდში როცა ამიყვანთ, მერე იქნება. ახლა ცეკვას უყურეთ. მოიცადე? G A M A R J V E B A. ბანი მაგარია. ღმერთო ჩემო, პირველი უკვე ასეთი ცუდია. კარინა, შემდეგს დაუძახე. რა? ვერ ჩავაბარე? მე ხომ იდეალური ვარ თქვენი გუნდისთვის. რა, არც მომზადებულა. ხო, მგონია რომ სკოლაში ვერ ვიპოვით მეოთხეს. ღმერთო ჩემო, ვირთხებიც მოდიან. კარგი. იანა! გამარჯობა, გახსოვართ? შეიძლება პომპომები ავიღო? დიანა ერთხელ ჩვენს გუნდში იყო, ოდესღაც. ნახოთ, იქნებ რამე ახსოვს ძველი ჩერლიდერობიდან. გვაჩვენე, აბა რა შეგიძლია, იმედი მაქვს ემზადებოდი. მე ყოველთვის მზად ვარ. G A M A R J V E B A. გამარჯობა, ბანი მაგარია. ვაუ, ემზადებოდა. მადლობა იანა, დაუძახე ლეილას. რა? რა? მოიცადე ლეილას? გთხოვთ ბანი, მე თუ არა მიყვანთ, ლეილაც არა იყვანოთ. ძალიან ბევრ პრობლემას შეგიქმნით მართლა. გაოცებული ვარ, მეგობრები არ იყვნენ? რანაირი ურთიერთობა აქვთ ამ ვირთხებს, არ მესმის. კარგი, შემდეგი ლეილა. მე თითქმის ამიყვანეთ, მაგრამ შენ არა. იანა, ვიცი როდი სიტყუები ხოლმე. ლეილაც ჩვენს გუნდში იყო. ლეილა, გავიგე რომ ბანის ყოფილი ჩერლიდერი ხარ, რამე კარგი გვაჩვენე. რა თქმა უნდა, ყველაფერი არ მახსოვს, იმიტომ რომ დიდი ხანია თქვენ ვარჯიშობთ, მაგრამ ძალიან ჭკვიანი იტვინი მაქვს და შემიძლია ნებისმიერ ოპონენტს რამე დავუშავო. ეგ ჩემი საქმეა. კარგი ლეილა, გვაჩვენე აბა რა გახსოვს. G A M A R J V E B A. ბანი მაგარია, ბანი საუკეთესოა. ლეილა, შენს ხმას რა სჭირს? ხო, ადრე უფრო ხმამაღლა ყვიროდი. კარგი, შემდეგს დაუძახე უკვე, მოთმინებას ვკარგავ. გოგოებო, კარგად დაფიქრდით, იმიტომ რომ ყველას არ უხარია თქვენი წარმატება და მე შემიძლია ისინი ჩამოგაშოროთ. არ შემიძლია. ასეთი იყო ადრეც? ხო, მწვრთნელოები, ამიტომაც დატოვა გუნდი, რომ რაღაცეებს გვიწყობდა. კარგი, შემდეგი ჯული და ჯიჯი არიან. ნუ, კარგი, ყველას უნდა შევხედოთ. კარგი. ჯული და ჯიჯი. არ მესმის, ერთად რატომ დაგვიძახეს? ალბათ ორი მონაწილე სჭირდებათ. ჩვენ ვიქნებით. მაგარია, ჯიჯი, წამო. კარგი, წავედით. წამო. ვაიმე, ვნერვიულობ. არ ნერვიულობ, მათ შანსი არ აქვთ. არავის არ აქვს შანსი ჩემ გარდა. ასეთი თავდაჯერებული რატომ ხარ, უკვე იყავი? არა, ბოლოს შევალ თქვენს შემდეგ და ბანისთან ერთად დაგცინებთ. ჯანდაბა, ჯიჯი, ძალიან ცუდად იცეკვე. აუ, შენ ვიზერას ამბობ, შენი ბრალი იყო. ბრო, ასტი არ ჩავაბარე. პატრიკ, ახლა ჩერლიდერი ვერასდროს გავხდები. გითხარით, არაფერი გამოვათქო, ახლა ბოლოს ვერ ჩავაბარებს და მე შევალ. ვაიმე! ეს რა არის? ჩვენ სკოლაში ახალი გოგო გადმოვიდა? არა, ეს კოსტიას შეყვარებულია, ზალინა. გოგოებო, როგორც ჩანს მართლა ძალიან ბევრი იშრომა. შეხედეთ გარეგნობა როგორ შეიცვალა. ახლა თქვენნაირად გამოიყურება. ზალინა, ვერც კი გიცანი, სად არის შენი მწვანე თმა? კარგი, მწვრთნელოები, მოდი ჯერ მის ვარჯიშს შევხედოთ. გოგოებო, ზომბი ვერ გვეყოლება ჩვენს გუნდში. ბანი, მე ჩემი გუნდი აღარ მყავს, მაგრამ შემიძლია თქვენი ნაწილი გავხდე. გაჩვენებთ, რისი გაკეთება შემიძლია. G A M A R J V E B A. გამარჯობა. გოგოებო, სცადა მაინც, ალბათ. ხო, საკუთარი თავიც კი შეცვალა. ზალინა, საყვარელო და შენ ვინ იყავი? ზებრას კაპიტანი. ზებრა მაგარია, ზებრა საუკეთესოა, ზებრა დაუმარცხებელია. ვახ, როგორი სირცხულია. ზალინა, მგონი ჯობია ისევ ზებრების კაპიტანი გახდე. ბოდიში, ზალინა. ჯანდაბა. არ მოგეწონათ? მაგრამ მაინც დაფიქრდით რა. ეს იმიტომ რომ ზომბი ვარ, არა ჩერლიდერი ვერ გავხდები. აი გოგოებო, დამთავრდა, ვერ ავირჩიეთ ჩერლიდერი. ხო გითხარით, რომ სკოლაში ამის გაკეთება რთული იქნებოდა. გამარჯობა, მერი მზად არის ბანის დაუბრუნდეს. იმედი მაქვს არაფრის ჩვენება არ მომიწევს. როგორ თავდაჯერებულია, გოგოებო, ჯანდაბა. არა. ესე უცბად არა, მაშინ სამნი დარჩებით, სამწუხაროდ და ვიცი რომ არავინ აგირჩევიათ. გოგოებო, დღეს უიღბლოები ვართ. არ ინერვიულოთ, მოვძებნით ამ ჩერლიდერს. ხო, მთელს ქალაქში მოვძებნი, მართლა, სანამ იმერც არ ვიპოვი. მადლობა მწვრთნელოები. არა უშავს გოგოებო, არ მოიწყინოთ, აუცილებლად ვიპოვით მეოთხე მონაწილეს. აი, ერთი ამას შეხედეთ. ბანი ისევ ჩვეულებრივ ხასიათზეა. ხო. ბანი რა იყო? არ გამოვიდა არჩევა? ბაყაყებო, წინასწარ ნუ გიხარიათ, არ არის აუცილებელი. ჩვენ არ ვნებდებით. საუკეთესოს ვეძებთ და სანამ არ ვიპოვით, არ დავწყნარდებით. გოგოებო, რა სიტყვით, პასტა ხო არ ვჭამოთ? კი! ვერც ვუყურებ, როგორი ამაზრზენები არიან. ჩერლიდერი არ აურჩევიათ, მაგრამ ასე უხარიათ. ღმერთო ჩემო, ეს თავდაჯერებულობა საიდან? აი სიჩქარე, აი სამი ლატე, დარიჩენით და შოკოლადით, ხო? ვა გოგოებო, როგორ ჩაიარა, მოგილოცოთ? თითქმის კი. ყველას უარი უთხარით, ვინც არ ჩაჯდა. პიცას უთხარი, რომ პასტა გვინდა. ორმაგი. პიცა ის გაიგონეთ? მიღებული. ჩვენ ლატე მოგიტანით დარიჩენით და შოკოლადით. მადლობა კალათბურთელებო, მაგრამ ჩვენ ლიმონადს დავლევთ. ბავშვებო, თქვენ გჯერათ ჩვენი, გჯერათ რომ მეოთხე მონაწილეს მალე ვიპოვით. კარგი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. კარგად!